განათლებით ვეტერინარი, სურსათის უნებლობის ექსპერტი. ვიქნებოდი, იცი რა, არ მიფიქრე, ყმაყოფილი ვარ ყველაფრით, რაც ვარ. საკუთარ თავში მომწონს ბოლო წლებში განსაკუთრებით თავდაჯერებულობა. გამორჩეულად მიყვარს რეგბი და ალბათ რეგბი, მაინც რეგბი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა, რომ რაღაც ისეთ გმირული ჩამედინა, რომ რაღაც ცნობილი ყოფილიყავ. მღეროდი. ჰობი ბევრი მაქვს, მაგრამ ყველაზე გამორჩეულია მაინც ალბათ ორიგინალი ლიცენზირებული დისკების და ვინილების კოლექციის გროვება. ალბათ გამიჭირდება კაცის მოკვლა. საერთოდ არ უნანობ, რაც ჩამიდენია არაფერს, მაგრამ რო დამაბრუნებინა, ალბათ ვიქნებოდი უფრო მიმტევებელი. სიყვარული, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. სიყვარულს რაც შეეხება, მიმაჩნია, რომ ეს არის ენერგია და გრძნობა, რომლის გარეშე ალბათ დედამიწა არ ბრუნავს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. 2012 წლის 17 აგვისტოს. პირველ რიგში ქალი ჩემს ასოცირდება სლავურ გარეგნობასთან, გრძელ ლამაზ თმებთან, მაღალხუსლიან ფეხსაცმელთან და მრჩეველთან. ჩემ პროფესიაში ესე რა, ბევრი რაღაც მომწონს, მაგრამ არასოდეს ესეც ჩვევა მაქვს, რომ არ მივცემ კონსულტაციას არავის, თუ 100% არ ვარ დარწმუნებული. ბევრი ჩამიდენია. ალბათ მაინც ის ადგილი, სადაც გავჩნდი და ეს არის თბილისი. ჩემი მშობლები, ზოგადად ჩემი ოჯახი. განვიცდი იმას, რომ ცოტა გვიან გავიცანი ჩემი თავი. არ მჯერა, რომ თითქოს აი გარდაცვალების მერე სული არ არსებობს, ამისი არ მჯერა. ჯერა, რომ არსებობს იმის მერე კიდე ბევრი რაღაცები. ფრაზა უნდა აღინიშნოს, არის ესეთი ფრაზა. ბოლოს ესე სოლიდურად როდის ვიტირე არ მახსოვს, მაგრამ შეიძლება ისე ჩემთვის მარტო როცა ვარ ხანდახან ცრემლი მომადგეს, მაგრამ ეს ის დაკავშირებულია რაღაცა ძალიან ღრმა პირადულთან. ყველაზე რთული პერიოდი. ასევე 2012 წლის სექტემბერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დროა ჩემი ცხოვრების. 2016 წელს მოხდა, ანუ შარშან, როდესაც გავიცანი ჩემი ალტერნატიული მე. ოჯახი, იყო ამის საწყისები, საკმაოდ ისეთ სერიოზული, მაგრამ სამწუხაროდ უსაბედნიეროდ მალევე დამთავრდა. პირველი სიყვარული ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა და მიყვარდა ჩემი კლასელი გოგო, რომელთანაც დღეს მეგობრობ ძალიან კარგად. ნუ არ მიყვარს კვილის ტკივილი. მსხვენია, ბევრი რაღაცების მსხვენია ზოგადად, ნუ როგორ აღიხსნათ. არ ვიცის, ესე არ მახსენდება, მაგრამ რაღაცების მსხვენია. ალბათ ყავი შარვალს. უამრავი. ეს არის მზე პირველი. უკეთესი დღის იმედი და ოცნება. ჯვარი, ტელეფონი და ერთს არ დავასახელებ. ბიონსე ნოულს. იწყება ყავი და სიგარეტი. მოგონება ბავშვობიდან უკავშირდება ჩემ პროფესიას და ცხოველების მიმართ სიყვარულს. ჭორი ბევრი გამიგია სხვათაშორის. დეპრესია როგორც ასეთი ნამდვილად ქონია, მაგრამ ბოლო 5-6 წელიწადია დეპრესია თუ მაქვს რამდენიმე საათი. მეშინია იმის. მეტი არ აქვს. ხასიათი ძალიან ცვალებადი. პროფესიული ჩვევა როდესაც რაღაცას გეგმავ ჩემი პროფესიული ჩვევიდან გამომდინარე 100%-ით ვარწმუნებ ჩემ თავს და მაგ იმის იმედი, რომ ის აუცილებლად შედეგიანი იქნება. ძალიან მისტიური ვარ და ბევრ კითხვაზე პასუხი არ აქვს. ღალატს. სტივენ სპილბერგი. ძალიან მიყვარს კომიქსები, როგორც მარველის, ასევე DC-სი. მიყვარს ანიმეებიც, მაგრამ ბავშვობიდან მიყვარს ბოდიგარდი. რაც არ უნდა გადამიხადონ, ალბათ არ გავწერიანდები ნაციონალურ მოძრაობაში. ქალად რომ დაბადებულიყავი, იქნებოდა ლიდერი და შევქმნიდი ამორძალების სახელმწიფოს. და ყველა იქნებოდა ისეთი. ესეთ ქალები რო არის.
წინა ცხოვრებაში ვფიქრობ, რომ ცხოვრობდი სადღაც ძველ ეგვიპტეში, რომ დაკლებული მაქვს 68 კილო. ჯანსაღი ცხოვრების ფორმულა პირადი გამოცდილებიდან დავრწმუნდი, რომ არის ნახევრად მშიერი ყოფნა, ვარჯიში, მუსიკა და ბევრი ღიმილი. სარკეში ყურებისას შევედა პიროვნებას, რომელიც მე მაკმაყოფილებს. გარკვეული უნარების, მათ შორის ეს დაკავშირებულია ალბათ თმენის უნართან. როდესაც ყურადღების ცენტრში ვარ, არ სადარ წავიდოდი, იმდენად ბედნიერად გრძნობ თავს აქ ჩემ ქვეყანაში. მიხედავთ იმისა, რომ ბევრს მოგზაურობ. დილა როდესაც მზე ამოდის. ჩემი მიზანია შევქნა რაღაცა ისეთი ფასეული, რომელიც არ იქნება დაკავშირებული მხოლოდ ჩემი სარგებლისთვის. ერთგულებას. როდესაც მივხვდი, რომ ადამიანისთვის შეუძლებელი არაფერი არ არის. ერთი რიგითი ბიჭი, რომელმაც ბევრ რაღაცას თვითონ მიაღწია.